ვაგრძელებ ულუშუნა ეს ჯეტია ხუთში და მეტი რაც მურა დარეკე რა. აუ ბიჭო გზაში ეხა გამაჩერეს და მეუბნებიან რომ აქ დარეკეო თო. მეტი ბიჭო მაგარი საინვესტიციო ქონებაა რა. Black Mamba-ს აქეთაც ხო უნდა ქალაქში ვამყარებთ ფესვებს, აქეთაც არ გვინდა რამე? ბიჭო რაში მინდა ეს მიტოვებული სასტუმრო არ გამაგიჟოთ თო. ძმა ეს მიტოვებულია, მაგრამ თუ ამუშავებს, აქ ძმაო ბევრი ხალხი მოვა რა. არც ნომერი წერია ძმაო, არც არაფერი აქ. ზიცა მეგობარო, ნომერი არ იცით ამ იმისი მეპატრონის? მეპატრონის ნომერი? როგორ არა, ვიცი. აუ მურად ერთი მომე რა. ჩემი წერე ძმა. აა, შენც იცი? ყველა ვიცი ძმა, მიდი. 5 7 7. აი, 5 7 7, მერე? 7 7. 7 7. 95. 95. 78. მადლობა ძმა გაიხარე. აბა ერთი დავრეკოთ რა, რა სიტყვის ნეტა ამ იმ სასტუმროს ფასე, რა ვიცი, Black Mamba, რავი, Mamba ჰოტელი უნდა გავიციდოთ, რავი, აზე არ ვარ რა. მობილური ნომერი არ არსებობს. ბიჭო, რა ნომერი მომეცის ესა? ჭერო ნომერს კითხავ კაცი, რა გონია აბა ჰა? ეხა გული მიგრძნობს ვიღაცის ბებიას მოვიკითხავ ამოშიებულზე. კაი, წავედით. მაიმუნები ესენი. კაი ბიჭო, წამოდით რა, მართლა შენ კიდე არ გინდა ქალაქში? მინდა რა ვიცი, პროსტა გისმენს ძმაო, აგერ ხალხი რა სასტუმროს ყიდვა გინდათ რამდენი იშოვეთ ესეთი. წამო, ჩვენც ტვირთს დავხედოთ, კლიენტი მოვიძიოთ და ნუ მოკლედ რა, ავიყვანოთ ეს თუ ეხლა 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და ჩემი თმები არ შეიმჩნიოთ. რა გინდა ბიჭო, მშვენივრად დამაქ ხა თან მიხდება თან არა ესე რომ მოახლოვებ, ესე მიხდება, ესე არ მიხდება. პროსტა დამტანჯა ძმაო ამ დიდმა თმებმა, მაინც ქუდით ავდიოდი ყოველთვის და კაროჩე შე გადავიპარსე ბოლო-ბოლო რა. კაი, წავიდეთ ეხლა ჩვენი თვითმფრინავი დავლუქოთ რა, გვერდზე გადავაყენებ. მერე ჩავიდეთ ქალაქში კლიენტები მოვძებნოთ, სიჯისთვის ტანსაცმელი რაღაცა და გეტოზე ნუ მთელი ქალაქის აღებას ვაპირებთ რა. ქალაქში არც ერთი ობიექტი არ დარჩება, რომელსაც Black Mamba არ გააკონტროლებს და მერე უკვე სამშენებლო კომპანია გვინდა. Mamba Building-ი. წარმოიდგინეთ, Mamba Building-ი რა. და მერე Mamba Development-ი კიდე ცალკე და ნუ ხო ხვდებით რა, მთელი ქალაქი ჩვენი გახდება ძალიან მალე, ამიტომ შემოგვიერთდით მეგობრებო Black Mamba-ში. აუ, ჩემი ეს ღია დავტოვეთ? ღია დავტოვეთ, ვინ მიეკარებოდა რავი, ხა ყველა მისთვის Black Mamba-ის თვითმფრინავი რო არის ეს და რა ვიცი ხლა ვიღაცა ხისთავიანი თუ მივიდა ამასთან, რა მანქანა კი აყენია აგერ. შეგნით ვიღაც იყო. რა ვიღაც იყო ძმა, არავინ არ არის შეგნით. ჩაქუჩი სხვა ისის, ბიჭო, შეგნით შემოდი. აი ხა ვიღაცის ბებიას მოვიკითხავ. გაჩერდი შენ მაგ რუსი კითხავ. რას აკეთებ ბიჭო? აი ეხავე. რა ეხავე ბიჭო, მოდი აქ. მოდი რა ეხავე, მომინდომეს აქ Black Mamba-ის ტვირთის გაძარცვა თო. ეს მაიმუნი ნახე აქ რა დღეშია? არა, ნუ თავხედები რა ეს რა ბებიამ გაზარდა ბიჭო, ესეთმა კი მარო ესე იქცევიან, ჰა? რა ვიცი მე ესე ვინები არ მოაცილეთ აქედან. ფუფ. კაი, რა ჩამ ეს რა არის ბიჭო? მე არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, წავედი. რა არაფერი არ იცი, მოდი აქ. ვერ მე ეს ტუალეტში მინდა. რას აკეთებთ ბიჭო, ის რა ჩამოიტანეთ აქ ხო გითხრათ გადაყარეთ ხო? გადასაყრელად ჩამოვიტანეთ რა. შემოგარტყა ერთი ეგეთი რაღაც მეორე ჯერ არ გამაგონოთ, ეს დაწვით მოაცილეთ აქედან. ო, ჯიჯი, ეგეთი რაღაცეები მე არ მომწონს. არც მე არ მომწონს და მოაცილეთ აქედან. ესე რა ჩამომიტანეს იქიდან, ეს ავგუსტინის ეს რა ჯანდაბად მინდათ, დაწვით ეგრევე არ გამის გაყიდვა გასაღება არაფერი არ გამაგონოთ, ეგ მოაცილეთ გაანადგურეთ რა. აქ იარაღები ყველაფერი გვაქვს, კაი. დაჯექით მაშინ ეხლა წავედით რა ქალაქში რა მანქანები შემოვაყენოთ. სად? ქალაქში თვითმფრინავით ჩავიდეთ თუ ეხლა ეს აქ ხო არ იდგება. მამე ხო ჯობია რომ თვითმფრინავი შევაყენოთ ის მანქანებიც. მაგრამ შეეტევა, კი პრინციპში CLS-ი შეეტევა გონი, რა ვიცი, აბა ერთი დავჯდე შეგნით და ვნახო. ჩაგიждები რა. წადე ბიჭო, გამანებე თავი თქვენ არის თქვენს ნაწყენი ვარ, არ გელაპარაკები. შევედით ესე ფრთხილად. აჰა, აქ კი დგება. აუ მეორე მანქანა ვეღარ ამოვა, თო, ძალიან ცუდია. რა ვუყოთ ჯანდაბას. კაი, დატოვე ხა მანქანა გჭირს. ერთი წამი კაცო რა დავტოვე, იქნებ შემოვაგდოზე. ბიჭო, ნუ მიჯდები ჩემეშვით, ორი წამი კაცო, გიჟები არიან ესენი. იქნებ აეტიოს, ესე რომ დავაყენოთ. მომენტ ეს რო დაიხურება. წესით, ბიჭო, ეს დაიხურება და აწევს და ისე დადგება რა გაედება, არ გაედება და რა ვუყო ეხლა რა. ესე ვერ შევდივართ. ესე რო ავხტით, წავიდა. აუ, შენი მივამტვრიე მანქანა. გამოდი აქეთ, გამოდი, გამო, ერთ წამი. რა ხდება? ცეცხლი უკიდია, ბიჭო, ცეცხლი უკიდია CLS. ვაიმე. ოპა, ოპა, ოპა. ვაიმე, ჩაჯექი. ვაიმე, ამაში კი არა, CLS-ში ჩაჯექი, ბიჭო, რა შვება? გეხვეწები ჩაქრი, რა. სული შეუბერეთ, ბიჭო, რა. თვითმფრინავი არ აგვიფეთქდეს, რას აკეთებენ ესენი? გეხვეწები არა ფეთქდი რა, გეხვეწები რა, გეხვეწები. გაიწი იქ. რა ხდება? ბოლიას დის ვერ ხედავ რა ხდება? იმედია ჩაქრა და ცეცხლი აღარ არის. აუ არა, ცეცხლი არის. გაიწი, იქ ახლოს არ მივიდეთ. აუ გეხვეწები ჩაქრი რა. გაიწი ბიჭო ერთი წამი გეხვეწები, თვითმფრინავი არ აგვიფეთქდეს, თორემ მილიარდის ტვირთი აფეთქდება აქ. რა გენიტო? მგონი გადავრჩით თო. მგონი გადავრჩით. ეხლა მაშინ ამ მე-4-ს აქ დავტოვებ და ავფრინდით. უეჭველი? სხვა გზა არ არის, დავაი, კაი. ჩარვზების მისფრინავში ამას დავხურავ და როგორღაც ავფრინდეთ რა. დავაი, ადი ძევით. კაი, კაი. კაი, მიდი აბა ეხა გეხვეწები. და იქ ოქე და აბა შენიც. აქა ვარ ჩვენ აქ მშვიდობა. მაშინ ეს დავკეტოთ ეგ არის და წავიდე ეხლა აქედან როგორღაც უნდა ავფრინდეთ ისე რომ არაფერი შენი ხის გავედე. გეხვეწები, მიდი აფრინდი რა, აფრინდი რა, აფრინდი. აუ, მაინც ვედებით ბიჭო რაღაცეებს რა, მიდი რა. წავიდა, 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 მიდი, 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 მიდი არა რა. აუ, შენი კიდე რაღაცას გავედე კაი რა, საიდან ავფრინდე ხა ეს ჯანდაბიდან. პატარა მანძილი მაქვს ძალიან თო. ესე უნდა შემოტრიალ და მაშინ ის პატარა ადგილი მექნება იქით. კაი ბიჭებო, დაისადეთ ცოტა მოითმინეთ ეხლა მანდ. ნუ ემოთხი ჯანდაბას ეხლა რა, ამდენი მილიონი გვაქვს ბოლო-ბოლო და მილიარდზეა ლაპარაკი და გავწიროთ ეხლა რა უყუროთ რა ბოლო-ბოლო ჩამოვალ თუ ვინმე ხელი არ მოკიდა, მაგრამ ეჭვი მებარება. დავაი, წავედით. მიდი რა, მიდი რა, მიდი რა ძმაო რა, მიდი რა, აფრინდი რა, აფრინდი რა, აფრინდი რა. ესეც ესე, რა თქმა უნდა, ჩვენთვის შეუძლებელი არაფერია. ბიჭებო, როგორ ახართ? მაგრად, მაგრად. გადარჩა მერსედესი. ძალიან კაი, დავხუროთ შასი. და წავედით ეხლა პირდაპირ ქალაქის აეროპორტისკენ დავჯდეთ რა. თქვენ კი მეგობრებო, მანამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ასევე გაითვალისწინეთ, რომ CS:GO ფაზზე კვლავ მოქმედებს უფასო кейსები, ოღონდ ძველი აკაუნტებისთვის არა. გავლილი გაქვთ რეგისტრაცია, მაგაზე არ მოქმედებს რა თქმა უნდა. რა ვისაც, ვინც ახლიდან გავლით ახალი აკაუნტით, ანუ ახალ იუზერებზე მოქმედებს აქცია, რომ თუ გამოიყენებთ ჩემს პრომო კოდ ამიკოს, მიიღებთ ერთ უფასო кейსს საჩუქრად, სადაც შეიძლება რენდომ ნებისმიერი ფასის სკინი ამოგივარდეთ. მე ბიჭო 400 დოლარიანი დამიგდო. მეტი არა, ჩემ 400 დოლარიანი არა ის კი, დავაი წავედით ეხლა დავეშვით აქედან პირდაპირ აეროპორტში რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მიმდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი кейსი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მიმდებარე ლინკზე. აეროპორტმა რატო გაჭედა ძმა? მოუახლოვდი და ეხლა გაჭედა, გასწორდი, კიდე კაი. მოუახლოვდი და ეხლა გაჭედა მაინც და მაინც. ვითხოვ დაშვების ნებართვას, გავშალოთ შასი და Sky ჩამოსაყვანი მყავს თო Mobile-იდან, იმიტომ რომ არ იცი ეხლა საწყალმა სიჭი რო გამოვიდა თო, კი არა და რომ ვიპოვეთ და დავაბრუნეთ. ვეშვებით ბიჭებო, მოემზადეთ. მარტო შენ გვიშველე. კაი, დავიწყეთ დაშვება. 1 2 და 3. როცა ამიკო ატარებს თვითმფრინავს, არაფერზე დარდი არ უნდა გქონდეთ ძმაო რა. რაც ვიცით, ვიცით. ეგ არის თვითმფრინავის ტარება. კაი, ესე შემოვაყენოთ ეხლა აქეთ ლამაზად. მას სად დავაყენო? ის ადგილას რო თვითმფრინავმა არ დამეტაკოს სხვა. მე აი აქ დავაყენებ აგერ. აი ეს. ესეც, აი ესე ლამაზად აყენე უკვე ჩვენი ულამაზესი ბოინგი. ჩამოდით ბიჭებო! ვახ, ჩემი მოკვდით ხალხი თო. კაი ბიჭო, რა მოკლავთ თქვენ? ხო არ შეგეშინდათ? ცოტა რა, მე ხო ცოტა ფრენასთან. აუ ბიჭო, ამასთან ერთად ხო ჩამოვარდით თვითმფრინავით. კაი, დავაი დაჯექით. აუ, სად ჯდები ძმა? სად? სად ჯდები? საჯანდაბაში, ცელეში, ჩაჯექი, გამაგიჟებს ეს რა და Black Mamba hoodie. სპორტული შარვალები არ გვაქვს, მაგრამ ჰუდები გვაქვს, ასე რომ არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, ჩვენი მერჩი შეძინათ, რომელიც აღწერაში არის და შემოვერთით Black Mamba-ს. დავაი დაჯექით. კიდე აქ ჯდება, ჩემი გამაგიჟებს უხ შენი. ძლივს ჩამოვიყვანოთ ესე ფრთხილად. დაჯექი, წამო, წამო, ე! წინ მე ვჯდები როგორც ყოველთვის დაგასალით. წინ შენ ხო ჯდები და სიჯი! სიჯი. სიჯი ძმა. დაგვიჯექი ეგ მანქანაში, მოდი. ო, ცოტა გავითიშე უცბად. არა უშავს, არა უშავს. ხა ეს გაითიშებოდა, აბა რა ესაო და წავედი ეხლა პირდაპირ ტრანსფერის მაღაზიაში რა. თვითმფრინავი? დაიცე ერთ წამი ჩავკეტო ის უკან პულტით. ვსო, ეგ არის. დანარჩენი ხე თვითმფრინავს იქ არავინ არ მიეკარება რა, იმიტომ რომ ჩვენ ნაყიდი გვაქვს ახლა ამ აეროპორტში ტერიტორია კარგად იცით ყველა, მგონი 2 მილიონი თუ მილიონი გადავიხადი აღარ მახსოვს. კაი, ამ CLS-ით ერთი ორი დრიფტი გავაკეთოთ და საუკეთესო TikTok ედიტებს რა თქმა უნდა დავარეპოსტებ შემოვედით ესე დრიფტით. მიდი. სანამ ტანსაცმლის მაღაზიამდე მივალ იქამდე ცოტა მოსახოდია ბიჭო, არა, არა, ცოტა მოსახოდია SLS-ი. ჩვენ რო გვყავდა ადრე ეგეთ ხოდზე ვერ არის, მაგრამ მაინც კაი ტიპია რა, ეხა ნახე. გაიწი ბიჭო რა. ჰა მოუკითხო ამას ეხა ბებია? კაი ბიჭო, გაჩერდი რა ბებია უნდა მოუკითხო, გაანებე თავი. მიდი აბა, მიდი. აუ არა ჩემი, ვეღარა ვარ ხო წავედ პირდაპირ ტანსაცმლის მაღაზიაში. მეტი თორე რა ვიცი არ ვყროდი ძმაო, ეს ტუსიკი მასვე სამი თვეა. აუ მეც მაგარი ვარ ჩემი, არა ავს დრივტაობ, წაიყვანე კაცი ტანსაცმელი უყიდე რა. ვიღაცა გამოიჩინა კლიენტი. ხო, სად არიან? რაღაც ლოკაცია გააძღეს, თქვენ უნდა მოხვიდეთ, ჩვენ ადგილზე არ მოვალთო რა. თქვენ უნდა მოხვიდეთო? და სია წამოიღეთ. სია გვაქვს, ხო გვაქვს წამოღებული? კი, და მოკლედ როგორ ტავიან გარეშე ძმაო. 630 მილიონის არის ჯამში რა, სუფთა რა, რაც ეხლა ყველაფერი. იმათ გარეშე ისინი უნდა გადაიყაროს ძმაო. ხო, აბა. აი 630 მილიონი. ბიჭო, ხო არ მატყუებ რაღაცას? არა ძმაო. კაი. 630 მილიონი, ალბათ ერთ ხუთაში უნდა გავატანოთ, რომ უცბად იყიდონ ერთიანად, იმიტომ რომ ხა ცალ-ცალკე ხო არ გავყიდით მაგას, არა, დაშლები ხო არა გვაქვს ბოლო-ბოლო. მედი აქ ერთი ედითის დრიფტი რა. ედითის დრიფტი ამ ადგილზე, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, აქ თუ მოხვდებით, ერთი საედითო დრიფტი გვჭირდება და არა, ეს ედითის დრიფტი მთლად ვერ იყო, მაგრამ კაცურად რა გედრიფტაობა, წამიყვანეთ, მიყიდეთ ტანსაცმელები რა. წავედი მართლა თორე ცოდოა ეს კაცი, მერე გეტოზე ვარ აქ მოსასწრული ყველა ბანდა უნდა დავაჩუქოთ რა. შემოვედით ესე ლამაზად. აქ სადმე არ არის ტანსაცმლის მაღაზია. აა იქ პოლიციასთან ხო, მეც მაგარი ვარ, აქ სად ვეძებ, პირდაპირ იქ მივალ და იქ ჩავზმანავ ამას, იმიტომ რომ იქ მაინც აქვთ ხე განგსტერული ზმანები რა. ისა ეს განგსტერული აღარ გვინდა რა. CG? ცოტა რამე კლასიკური. რა კლასიკური, ბიჭო, შარვალ კოსტუმიც არ უნდა დაიწყო გამხელა კაცმა? რაღაც ისეთი რა, კეჟუალი. გაგისტა ეს მაინც თავის იქნა არა იმ გატარებულმა დღეებმა. აუ, დავიღალე ძმა, რატო დრიფტაობს ეს ელესი ამდენს დამღალა. და ესეც აგერ ჩვენი, სად წავიდა ეს ბუტიკი რო იყო, აა წინ არის. ესეც ესე და ეხა ეს რო გაიზმანება, შემთხვევით მერე ავგუსტინიშვილს შევახვედროთ. კაი, შევედით აბა ერთი ბიჭებო. გამარჯობათ, აი ამ სიმპათიური მამაკაცისთვის გვინდა რამე კაი ტანსაცმელი რა. არჩიეთ. აუ, რა ტიპია ჩემ. მოდი აბა სიჯი ერთი ჩაიზმანე და მოკლედ ჩავაცმებთ ეხლა, მეგობრებო, ხო არ გაჩვენებთ არა გამოცვლის კადრებს და როგორც კი ჩაიზმანება გაგათვალიერებინებთ რა სიჯის. შემო ბიჭო, რას იყურებ? აი, რო ეგეთ არ ვხვენია შემოსვლა. მოდი, ბევრი მოდის ეგეთ. გეუნება ქალი, მოდიო, მოდი. კაი, ჯანდაბას. ჰა, დაგევასა? ბიჭო, მაგარია, ჰა? თლად კლასიკური არ ავაღებინეთ ეხლა რა ცოტა ისეთი რა. აუ, რა სერიოზული ტუფლები გაცვია? ვის დასენი ხარ ბიჭო, მოგიკითხე ბებია. ბებია ჩემს თავი გაანებე ბიჭო. აბა გაჩერდი ეხლა, ოიჩი ჩემი ამბავი. აუ, ცოტა დავბერდი ისე. მაგარი დაბერებულია ეს სიჯი, მაგრამ ექიმთან წყვოს ეს მისაყვანი, რომ პლასტიკურები და რაღაცეები გაუკეთონ რა და. მოდი, გადავიხადოთ. რამდენის არის ქალბატონო? ქალბატონო, რამდენის არის? 3600. რუპია ალბათ. დოლარი. ჩემი კაი, რა იყო? მე ფულის მეტი რა გვაქვს კაცო მეც. არა ბიჭო, ანუ ტიპა დაგვიჭირა გოიმები აქ Black Mamba დაინახა და. Black Mamba არა, Black Bamba კიდე ფული მომეცით. აჰა, -3700. წავედი სიჯი. ბიჭო, მართლა კაი ზმანზე ვარ. მეგობრებო, დაუწერეთ კომენტარებში, რომ მაგარ ზმანზეა, იმიტომ რომ ნახეთ ეხლა რა. ბიჭო, პროსტო დაბერდა ტიპი რა, 1.80 წელი მოემატა მგონი ჩემი. წამო. რა თქვი? არაფერი, წამო. აი, დასტოინი ბერი კაცია რა. ყველაზე გლავნი ტიპი იჯდება მგონი Black Mamba-ში, ახალგაზრდა რაღაცა. პატარა ლაწირაკები და ეგ ტიპი რაღაც ბობოლა როჟა რაღაც ნახე. ან შავებში. ყველაზე მაგარ ზმანზე მგონი სიჯი გაიჩნდა. თან აღარ ევასება ეს ბავშვობა და რაღაც. ბიჭებო, მგონი დროა რომ Black Mamba უფრო სერიოზული ორგანიზაცია გახდეს, ვიდრე ესე ქალაქში რაღაც ჭიჭინა ბავშვებთან ერთად მოდიარე რა. რას გულისხმობთ? კოსტუმები, სერიოზული ზმანები. ხო ხვდებით, რასაც გულისხმობ, სასახლეები, მდიდრული მანქანები. რაღაც ლოგიკა დევს ამ ყველაფერში რა. რა ჯობია თან? მაგარ ზმანებზე, ნუ კოსტუმი რა, შავი ჰუდები ძმაო, ყველას, ზერსკი შარვლები, რაღაც ჰუდებიც და კლასიკურის ნაზავი რა. ეგრე მაცვია ძმა ამ წვას მეც, ჰუდი მაცვია და დავლა ეს შარვალი ჩვეულებრივ კლასიკური უხდება, თან მე ბოლო დროს ვიხდენ ეგეთ ტანსაცმელებს და მგონი Black Mamba წავა რაღაც ეგეთ ზმანებს რა, ჩაჩაჩული შარვლები და ისე, აი ის ხო არა ვართ მართლა რაღაც United Kingdom-ის რაღაც D ბლოკის რაღაც ესეთი დრილ კომანდა რა, ცოტა სერიოზული ხალხი რა. ამიტომ Black Mamba-ს მერჩი მხოლოდ სერიოზულმა ხალხმა შეიძინონ თუ შეიძლება რა. კაი, წავედით ეხლა იმათ ლოკაციაზე, რაც გამოგვიგზავნეს იქ, ვისაც უნდა ჩვენი ტვირთის შეძენა. აი მან დაუხვიე? თითქმის მოვედით უკვე აქ, ზევით არიან. ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი მალაპარაკეს ეხლა ამათმა ტელეფონზე და მაგას უნდა შეძენა როგორც ჩანს. მთლიან ტავარს შევიძენოთ ან იძახის და ფასზე უნდა შევთანხმდეთ უბრალოდ და რავი ნახოთ აბა ერთი რა ფასს გვეტყვის რა. დავაი მივაჭიროთ. ბიჭო მაგარი CLS-ია, პროსტო ეხლა ცოტა სერიოზული მანქანები გვინდა რა, Rolls-Royce-ები და რაღაცები უნდა ჩამოვყაროთ ჩვენთვის, ჩვენი სადილერო უნდა გავაკეთოთ. მოკლედ ყველა ბიზნესს უნდა მოვედო, ანუ მთელი ქვეყანა უნდა დავიპყროთ რა, ჩვენი მიზანი ეგ არის, განა მილიარდი შუნა, მთელი ქვეყნის დაპყრობა. დაბლა ვარ პარკინგზეო. კაი, ჩავედით და რა იყო ძმა, ეს რა არის? გაგვიჩალიშეს ბიჭო? მეტი ეგრე უფრო ცრუ მანქანასთან ბიჭო ფულს იმათ გელოდებათ. მე ბიჭო კი არა შემოგარტყი ერთი სახეში, ამას უკვე რა დღეშია? რა ბიჭო, ვინ არის შენი ბიჭო? მოგიკითხო ეხა ბებია? მედით, მედით. მე გიყვან ეხა დიდი ბების ბებიასთან ორ წუთში. კაი, კაი, კაცი, ერთი წამი. რა ხდება აქ? ამ ბიჭს უნდა ველაპარაკოთ. Black Mamba? ბიჭო, ეს სცენა მახსოვს საიდანღაც, თო ეს კამანდა რა, ეს დაცვა და რაღაც, მაგრამ სხვა ტიპი დაგვხვდა მაშინ, ეს ოქროსფერი მანქანაც მახსოვს. გამახსენეთ რომელ ეპიზოდში იყო ეგ? ჰა. ფრანკლინ, ლეგენდარული ფრანკლინ და ლეგენდარული ბებოს მომკითხველი. მედი რა დაელაპარაკეთ მაგას რამე არ მოღმაგეს თავი. ო, სიჯი უკვე ძალიან გაძერცქა სიჯი, სიჯი! მოკლედ აბა ბიჭებო. ტვირთი სად არის მანახი? ვეღადავებთ ბიჭო, ტვირთი თვითმფრინავში აქ როგორ მოვიტანდით მაგას? ტვირთის ტრანსპორტირება და ყველაფერი თქვენზე უნდა იყოს თუ შევიძენ ეგ იცოდეთ რა. შენ ძმა ჯერ ლაპარაკი რო ისწავლო და მერე იყიდო მთელი ტვირთი? მე იღადავებ ბიჭო. აპ ბიჭო არა. პატარა ლაწირაკო შე. რაც თქვი ბიჭო? ეხა არ მოგიკითხო შე. თქვენ ბიჭო ვიღაცაში ხო არ გეშლებით ჰა? აი ეხა თქვენი ბებო უნდა მოვიკითხო. მოდი თქვენი. ოპ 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 რა შვები, რა შვები სიჯი, რა ქენი, რა ქენი ბიჭო, რა ქენი დაუშვა ჩემი. აა ხო არ ღადაობ. თქვენი ბებო თქვენ გონიათ ფულზე იყიდება კაცობა, მოდი თქვენ. აა ვსო ვსო, იასნა, ესე იგი რაზეც დავუშვით, არ გვაინტერესებს ეგ ფული, არა სხვა კლიენტსაც ვნახავთ. აა ბიჭოზე რო აა ვსო ვსო, იასნა, მივხვდი სიჯიმ რაზეც დააყარა. მოდი ძმა შენც აგერ, მოდი აგერ შენც. დამჭრეს, მაგრამ არა უშავს, ეგ არის ავიყვანეთ აქედანაც, ეგ არის, წავიდა, წავიდა, რატომღაც იმ სერიაშიც მახსოვს რომ ეს დაცვა ეგრე გავასუხარეთ და მოდი აქ ძმა, მოდი, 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 აიყვანეთ, აიყვანეთ. თქვენი დიდი ბებიები, მოდი თქვენი, თქვენ უზრდელებო თქვენა. ეგ არის ყველა ავიყვანეთ. ეგ არის ბიჭო, ამათ გონიათ ფულით იყიდიან ყველაფერს, არა? რა გონიათ ამათ ჩემი? დავაი, დავაი, დავუშვათ გავიქეცით. აუ, სიჯი დაბრუნდა, ბიჭო, გახურდა ყველაფერი ჩემი. ახ, ზურგში ვარ დაჭრილი, ერთ წამი სისხლი მაკლდება დაჯე, დაჯე, დაჯე. რა ეგრე მოვხიეთ ხო ყველა კარგად ვარ. ცოტა დაჭრილები რა. დავიჭრები დიდი ამბავი. შეხორცი ფუ, ჭრილობა შეხორცება, მაგრამ კაცობა არა. კაი, კაი, წავედით, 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 აქედან მოვხიეთ ეხლა. აი, ოქროსფერი უზები გადატენეს ბიჭებმა, ეს უკვე მომწონს გახურდა ყველაფერი. აუ, აუ, ყურში ჩამესმის პირდაპირ ამიარაღეს ხმა. წავედით, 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 მოვხიეთ. ეს ლამბოთი ნახე სად გადის. კი არა, სად გარბის? წავედით, წავედით, მოვხიეთ, აქედან წამოვედით ესე ლამაზად და ესეც ეს. და ხო, ჩემი მეორე არხი გამოიწერეთ, სადაც ამ დღეებში დაიდება უკვე პოლიციის ვიდეოები და მანდაც ახალი ცხოვრება იწყება და მოკლედ რა, გელოდებით ყველას.